გამარჯობა, მე ვარ ნიკო და ეს არის პოდკასტების სერია გამონათქვამები და წერილები. დღეს კი თქვენ მოისმენთ ქართველი ავტორის, საქართველოს მამის, ილია ჭავჭავაძის სასიყვარულო წერილებს, ქალბატონი ოლღა გურამიშვილისადმი. შესავალი. ილია ჭავჭავაძემ და ოლღა გურამიშვილმა ერთმანეთი 1863 წლის იანვარში გაიცნეს. მათი სიყვარულის ამბავი იმჟამინდელი საზოგადოებისთვის კარგად იყო ცნობილი. ოლღას ძალიან შეძლებული მამა ჰყავდა. მისი მამულები აუჭალამდე ყოფილა გადაჭიმული. ილიას და ოლღას ჯვრისწერა საიდუმლოდ მოხდა 1863 წლის 10 აპრილს. ჯვრისწერის შემდეგ ოლღას მამა აუჭალაში დასახლდა. საგურამოს მამულები კი თავის ორ ქალიშვილს, ოლღას და ეკატერინეს დაუტოვა მზითევში. ოლღას ძალიან უყვარდა ილია და სიცოცხლის ბოლომდე მხარში ედგა მას. გაცნობის მერე პირველი ინიციატივა ოლღას გამოუჩენია. მან თავისი მეგობრის, ნინო ორბელიანის, ყაფლანაშვილის ხელით ილიას წერილი გაუგზავნა, რაზეც შემდეგი პასუხი მიიღო. მითხარით, სად შევხვდეთ? დროის გამო ნუ სწუხდებით. დროს ყოველთვის მოვნახავ. ოღონდ ერთი დღით ადრე მაცნობეთ. ილია ჭავჭავაძე. 16 იანვარი 1863 წელი. ეს არის პირველი წერილი ილია ჭავჭავაძის მიერ სხვადასხვა დროს ოლღასათვის გაგზავნილი იმ 240-მდე წერილიდან, რომლებმაც ჩვენამდე მოაღწია. ახლა კი მოდით რამდენიმე წერილი გავიხსენოთ. ილია ჭავჭავაძე ოლღა გურამიშვილს. სადაც ნაბრძანები მქონდა ყოფნა, იქ ვიყავი, მაგრამ ვერავინ ნახე. ყველაფერი ჩვენი საერთო მეგობრის ბრალია. მან 6 საათზე გადმომცა წერილი. 7-15 წუთზე კი მე უკვე სიცივისაგან კანკალებდი ჭიშკართან. ორჯერ უნდა შევხვედროდით. მერმე ბეძესთან გასათბობად მივედი. შემდეგ ისევ თუ არა ვცდები, 10 წუთი ვიდექი გარეთ. კვლავ უშედეგოდ. ხვალ შუადღისას სრულ პირველ საათზე. ბეძესთან მოვალ. ხომ შეიძლება გნახოთ. თუნდაც აივანზე. რომ არ გაიყინოთ. გაფრთხილებთ, სრულ პირველ საათზე ვიქნები. თუ კი თქვენი ნახვა არ მოხერხდება, შეეცადეთ ყოველ შემთხვევისათვის დამანახოთ ბარბარე, რომელსაც როგორც გაგებული მაქვს, ყველაფერს ენდობით. რამეს რომ მივაღწიოთ, საჭიროა გავიცნო მისი ღირსეული ფიზიონომია. შეიწუხოს თავი და ინებოს 1-2 გაიარ გამოიაროს ეზოში. უკანა კიბის მხარეს. ალბათ ბედი მეწვევა და ვეხირსები ფანჯრიდან მის დანახვას. მე მგონია ხიფათში იგდებ თავს, როცა პაემანს მინიშნავ თქვენს სახლში, სადაც 100 თვალი გითვალთვალებს. მე ძალიან ბევრი რამის გამო მინდა გესაუბროთ. მეშინია, ვაი თუ სიჩქარით ყველაფრის თქმა ვერ მოვასრო. თანაც თქვენთვისაც მოუხერხებელი იქნება ყურის გდება, სადაც პატარა შარის შურმაც კი შესაძლოა შიში გამოიწვიოს და ყურადღება წაგართვათ. ყველაფერს აჯობებს შევხვდეთ სადმე სხვაგან, თქვენი სახლისგან მოშორებით, თუნდაც მაგალითად ტაძარში. მაგრამ რასაკურველია ნება თქვენია. მიბრძანეთ, რასაც ინებებთ. მე ყველაფერს შევასრულებ. ოღონდ თხოვთ, ეს ერთი დაიმახსოვრეთ. არავის არ უთხრათ არაფერი. არავის ენდოთ. ადამიანნი ყოველთვის ბოროტნი არიან. ძნელა თუ ვინმემ დაფაროს საიდუმლო. მით უმეტეს ისეთი შინაარსისა, როგორიც თქვენია. მინაწერი. რაც უფრო ადრე ვნახავთ ერთმანეთს, მით უკეთესია. ბევრი რამ მინდა გადმოგცეთ. დღესვე მიპასუხეთ ამ ნაჩქარევ წერილზე. გვარი მოაწერეთ. რისი გეშინიათ. ერთხელ თუ კი მენდეთ,
მაშინ სრულად და ბოლომდე მომენდევით. თხოვთ, წერილი დააბრუნოთ. მიზეზს როცა შევხვდებით, მაშინ აგიხსნით. ილია ჭავჭავაძე 18 იანვარი 1863 წელი. ილია ჭავჭავაძე ოლღა გურამიშვილს. ჩემო კარგო ულიკო, რა კეთილი ხარ. ასე ხშირად რომ მახარებ შენი მხიარული წერილებით. გეფიცები, მთელი დღე შენით ვსულდმულობ. სტამბაშიც კი, ამ მოსაწყენ სტამბაში. გამუდმებით თვალწინ მიტრიალებ. ჩემთვის ის დღე რა დღეა, თუ შენი წერილით არ გამითენდა და შენი წერილითვე არ დამიღამდა. შენც იმდენ ყურადღებას იჩენ, რომ იშვიათად, ძალზე იშვიათად მითენდება მოსაწყენი დღე. მადლობას მოვახსენებ ამისათვის ჩემს ძვირფას ოლიკოს. იმედი მაქვს, მეც ასეთ ყურადღებას გამოიჩენ შენი ილიკოს მიმართ. გიხარია, კახეთში გამგზავრებაზე უარს რომ ვამბო? თუ მართლა გიხარია, იცი, ამ სიხარულს ვის უნდა უმადლოდე? შენს ბარბარეს, იმან მართლაც შემაშინა, მითხრა, რომ ჩემ გამგზავრებაზე ფიქრი თურმე შენ თავს აღარ ეკუთვნი, რომ მთელი დღე მოწყენილი ხარ, დარდობ, მიზეზიანობ, ბრაზობ და ასე შემდეგ. ეს რომ აღარ გაგრძელდეს, მაშინვე გადაუწყვიტე, თუნდაც კახეთში ყველაფერი ყირაზე დადგეს. აღარ გავემგზავრო. დაურჩები, რომ ჩემი გიჟი და მიზეზიანი ოლიკო დავამშვიდო. შენ ჩემო მეგობარო, რაც აქ სურს მიბრძანე, გეფიცები. შენი ილიკო ყველაფერს შენებურად გააკეთებს. რატომ არ ამიკრძალე გამგზავრება გუშინვე? როცა გამგზავრების ამბავი გითხარე, ეს არაა შენი მხრით კარგი. ეს ნიშნავს, შენ თითქოს ჩემი ხარ. ამასთანავე თითქოს ბოლომდე არ ახარ ჩემი. არ იყენებ შენს უფლებებს, რომლებიც მოგენიჭა მას შემდეგ, რაც ჩემი თავი შენად ვაღიარე. შენი კი ჩემად. როგორც ამბობ ხოლმე, შენ მარტო ჩემი მომავალი მეუღლე კი არა, ჭეშმარიტი მეგობარიცა ხარ. მას რატომ არ უნდა უთხრა მეგობარს, რა გწყინს, რა გიხარია? არ იფიქრო ოლიკო თითქოს ჯავრობდე. მე ისე კი არ მიყვარხარ და ისე კი არ აქცემ პატივს, რომ ნება მივცე ჩემ თავს გაჯავრებისა. მაგრამ ცოტათი არ მესიამოვნა. შენ არ გინდოდა ჩემი გამგზავრება და არ კი მითხარი თვითონვე გუშინ. ერთი გებრძანებინა და დაუნანებლად დავრჩებოდი. შეიძლება მხოლოდ ერთხელ ზედმეტად მეკოცნა ამისათვის. ჭამის მადა კიდევ არა გააქვს? ნუ წუხარ, ჩემო კარგო. მეც არა მაქვს ჭამის მადა. ეს ჭეშმარიტად ერთ-ერთი აუცილებელი შედეგია სიყვარულისა და არა კარჩაკეტილი ცხოვრებისა, როგორც შენი ექიმი გარწმუნებს. დიახ, ჩემო მეგობარო, მე და შენ დაავადებული ვართ ერთი სენით, სიყვარულით. აბა იმ ექიმს სად შეუძლია მივხვდეს, თუ რა სენია ეს სენი, რომელსაც ზოგჯერ ბედნიერებას უწოდებენ. და იმან ისე იფიქროს, როგორც მოისურვებს. ჩვენ კი მადის დაკარგვა სიყვარულის პოვნას მივაწეროთ. ისინი როგორცა ჩანს, ერთ არსებაში ვერ არიგდებიან. შენ როგორ აფიქრობ, ჩემო ჭკვიანო ქალო, რომელიც ჯობია, მადა თუ სიყვარული? ხედავ, ჩემო მეგობარო, ერთი აუცილებლობა მეორეს როგორ გამორიცხავს. რომელი ვამჯობინოთ? მე წინასწარ ვგზნობ შენს ხიმელსა და შენს პასუხს ამ უცნაურ კითხვაზე. შენ გინდა მითხრა, სიყვარულის ჯობიაო. იყავ ნება შენი, ჩემო ანგელოზო, შენი უკუნითი უკუნისამდე. ილიკო ჭავჭავაძე. 6 თებერვალი, ღამის 3 საათი, 1863 წელი. ილია ჭავჭავაძე ოლღა გურამიშვილს. ოლიკო, მე შევიტყვე, რომ ამ ჩემს წინგსა შენს გარდა სხვა მკითხველიც ეყოლება. ამის გამო
ბევრს არაფერს მოგწერ, თუმცა სათქმელი ბევრია. ცუდად დატრიალდა ჩვენი საქმე. როგორც ავხედავ, არ ვიცი, შენ მოგწონს თუ არა ეს ჩვენი ყოფა. მე კი სწორედ მოგახსენო, ვერაფრად მეჭაშნიკა. მართლა ქალო, კვირაში ორჯერ უნდა ვწეროთ ხოლმე და მეტი არა? ეგ ვერაფერი ხუმრობაა. შენი პორტრეტი გამომიგზავნე. რამკა ვიყიდე კიდეც. შენი ილიკო ჭავჭავაძე. 20 თებერვალი 1863 წელი. ილია ჭავჭავაძე ოლღა გურამიშვილს. შენი სულისა ოლიკოჯან. სად, როდის და საიდან შემამჩნიე გუშინ? ნუ თუ ისეთი უბედური აღმოჩნდი, რომ ხელიდან გაუშვი ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანის ნახვის შესაძლებლობა. უცნაურია და გაუგებარი. საღამოს 5 საათამდე შინ ვიყავი. 5-ზე გამოვედი შენ სანახავად, მაგრამ საუბედუროდ შენ არსად ჩანდე. როდისღა დამინახე? მომწერე, მაინტერესებს. რატომ გუშინდელ წერილს არ მიბრუნებ? ხომ არ მოგეწონა? ოჰ, რა ძვირფას რამეებს მაფიცებ. რომ გიორგისთან გავემგზავრო. კეთილი, ჩემო ანგელოზო, მე მივალ, მაგრამ მართალი გითხრა, წარმატების იმედი არა მაქვს, რადგან ჩემი ოფიციალური წინადადება მისთვის მეტად ცივი იქნება, როგორც ყველაფერი, რასაც ოფიციალური ეწოდება. თუ კი იმდენად მოწყალე იქნება, რომ გაიგებს ღარიბი კაცის სიტყვას, ხომ კარგი. თუ არა და რაც ამას ცუდი მოჰყვება, ჩემს ანგელოზს დავაბრალებ, დემან აგოს პასუხი საკუთარი თავის წინაშე. ვინ გეჩიჩინება გიორგისთან ჩემს მიგზავნაზე? ვინც ამას გეუბნება, იგი არ არის ჩვენდამი კეთილად განწყობილი. მთელი ჩემი უბედურება იმაში მდგომარეობს, რომ მე გიორგისა არ ამჯერა. იგი არ მოისურვებს ჩვენი საქმის კეთილად დაგვირგვინებას. მუხრან ბატონმა ვეჭვობ, თავი დაემციროს და ჩემთან დანათესავება ინდომოს. ასე რომ მოხდეს, დაუჯერებელი იქნება. განამარტო ის არის ასე განწყობილი? მთელი შენი ნათესაობა. ყველაზე ახლობლით დაწყებული და ყველაზე შორეულით გათავებული. ერთნაირად არიან თითქოს ელექტრონით დამუხტულნი. ჩვენი საქმის საწინააღმდეგოდ. თუ ვინმე ახლა გეთანხმება, ეს იმას არ ნიშნავს საქმეზე რომ მიდგება, თითქოს მაშინაც დაგეთანხმონ. ისინი აუცილებლობასა და წარმოიდგინეს შენს ენერგიას ემორჩილებიან, რადგან იმედი აქვთ, თავზე დაგახვევენ ბრწყინვალე ახალგაზრდობას და ყოვლის მომსპობი დროისა და შენს ირგვლივ მოფუსფუსეთა მოქნილი ოსტატობის წყალობით თანდათან მოიშორებ ჩემით გატაცებას. მერე საბოლოოდ ამოიგდებ გულიდან ამ სიცულელეს. ესე იგი მე. მერწმუნე, არც ერთი რომელიც თქვენი ნათესაობის დიდი ჯაჭვის თუნდაც უკანასკნელ რგოლს წარმოადგენს. არ მოქმედობს წრფელად და პატიოსნად, როგორცა ფიქრობ. გატყუებენ. არ გეწინააღმდეგებიან ამჟამად, დროს უცდიან, რომ უფრო ადვილად მიაღწიონ მიზანს, რაც იმაში მდგომარეობს, რომ შენ თანდათან განელდე და დაივიწყო ეს საქმე, რასაც ახლა ასე ხურვალედ ეკიდები. მართალია ზოგიერთ შენ ახლობელს, იმიტომ უნდა ამ საქმის ჩაშლა, რომ შენთვის ბედნიერება სურს, რადგან დარწმუნებულნი არიან ჩემთან უბედური იქნები. ესე იგი, არც სიმდიდრე და არც წარჩინება გექნება. სხვებს ეს ზნეობრივი, მამოძრავებელი მიზეზიც არა აქვთ. მათ ამოძრავებს მხოლოდ ტრფიალე ხელოვნებისა, ავნონ მოყვასთ. აი ესენი არიან ზიზღის ღერსნი. შენ მეტის მეტად კეთილი ხარ, ჩემო ანგელოზო. რომ შეამჩნიო ეს ოსტატურად დაგებული მახეები, მე კი საუბედუროდ არ შემიძლია ეს დავიკვეხო. მე ძალიან კარგად ვიცი, რომ ენა შენთან ათესავთა ერთს ამბობს, ხოლო მათი გული სხვა რამეს უკარნახებს. ეს მეტად სამწუხარო ჭეშმარიტებაა და მე ძალზე არ მსიამოვნებს. მაგრამ რას ვიზამ? შობია იცოდე, სამწუხარო ჭეშმარიტება ვიდრე სასიხარულო სიცრუე. გონი არ ავწდები.
შენი ახლობლების ეს დაგებული მახეები ჩემს წინათ გზობას აკრთობენ და უბედურებას უქადიან, მაგრამ არა უშავს რა, რაც მოსახდენია მოხდეს. მე სხვა ვარსკვლავზე ვარ დაბადებული. ბედნიერება შეუძლია სიცოცხლე შემმატოს, მაგრამ უბედურებას არ შეუძლია ჩემი მოკვლა. უბედურებამ შეიძლება ცოტათი შემარყიოს, მაგრამ რომ წამაქციოს ვერასოდეს. ჩემ წინ დიდი გზაა გაშლილი. თუ ამ გზაზე არ მეღირსა, ჩემ შეულთან ერთად გავიარო, ესე იგი თუ ოლიკომ გადაიფიქრა ჩემთან ერთად დაადგეს ამ გზას, რაც ღმერთმა ნუქნას, მაშინ ყველაფრის დამკარგვალს დამრჩება ერთი იმედი. ვიცხოვრო იმ წმიდათა წმიდა მიზნისათვის, რომელიც მე დიდი ხანია ავირჩიე. ერთი სიტყვით მექნება ის, რითაც დაკარგულ ბედნიერებას დავიტირებ. სუნთქვის საშუალება შემრჩება. ეს მძიმე ფიქრები უკვე 3 დღეა უწესრიგოდ ირევიან ჩემს სულელ თავში და ახლა ასევე უწესრიგოდ დალაგდნენ ქაღალდზე. ძალა არ მყოფნის. გადავიკითხო და ხელახლად დაუბრუნდე ამ ფიქრებს, რომლებიც მინდა რაც შეიძლება მალე მოვიშორო თავიდან. როდესაც წერას ვიწყებდი, მეგონა ეს ფიქრები გამეფანდებოდა. როგორც ხედავ, ამ სტრიქონებშიაც ჩამოწვნენ ისინი ნისლად. თუმცა შესაძლოა არა ისეთი სიხშირით და მგონი მათ მაინც შერჩათ ის განწყობილება, რომელიც ჰქონდათ მათ შენი ილიკოს მტკივან გულში. დიახ, ეს 3 დღეა რაღაც მაწვება ძიმედ. ღმერთმა ჰქნას, რომ მხოლოდ ამით დასრულდეს. ფიზიოლოგები ჩემო ანგელოზო ამბობენ, ვინც გამუდმებით მხოლოდ ერთ საგანზე ფიქრობს, მას გიჟი ეწოდებაო. თუ ეს სიმართლეა, მაშინ მეც გავგიჟებულ ვარ და ეგ არის, რადგან ყოველ წუთს შენითა ვარ გართული და შენზე ვფიქრობ. წინ რა მომელის, არ ვიცი. ვიცი მხოლოდ ერთი რამ, სულით მოვისწრაფი შენდამი, რომ მოგეხვიო და კოცნით დაგფარო. ნახვამდის, ჩემო ძვირფასო მეგობარო, აი უკვე მეორედ დაათენდა შენი წერილის წერაში საუკუნოდ შენს ილიკო ჭავჭავაძეს. დილის 5 საათი, 28 თებერვალი, 1863 წელი. დასასრული. მადლობა რომ გვისმენთ. მომავალ შეხვედრამდე.